ეშმაკი ნამდვილად არსებობს. ექიმ გლორია პოლოს ჩვენება, რომელმაც მოხვა თავისი კლინიკური სიკვდილის ამბავი, დააჭირე ლაიქს და დავიწყოთ. ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ სიკვდილის შემდეგ სიცოცხლე მხოლოდ კარგი სიუჟეტია სცენარისტებისთვის. ისინი, ვინც ასე ფიქრობენ, დარწმუნებულები არიან, რომ სიკვდილის შემდეგ მათთვის არაფერი იქნება. იმედი მაქვს, რომ ისტორია, რომელიც მე გადამხდა 1995 წლის 5 მაისს, ზოგიერთ ადამიანს დაეხმარება აზრის შეცვლაში. ამ დღეს მე განვიცადე კლინიკური სიკვდილი და ვნახე, როგორია ადამიანის სიკვდილის შემდგომი ცხოვრება. ყველასა და ყველაფრის მოძულე, იხსენებს სტომატოლოგი გლორია პოლო, რომელიც კოლუმბიაში ცხოვრობს. გლორია პოლოს თქმით, მას არ შეეძლებოდა სიცოცხლეში დაბრუნება და იმის მოყოლა, რაც მას შეემთხვა, რომ არა მისი და რომელიც ასევე ექიმად მუშაობს. სწორედ მან მოითხოვა, რომ გლორია არ გაეთიშათ აპარატები და სხვა ექიმები დარწმუნებულები იყვნენ, რომ ამ ქალის გადარჩენა შეუძლებელი იყო. პარასკევს 1995 წლის 5 მაისს გლორია პოლო თავის ძმისშვილთან ერთად, რომელიც ასევე სტომატოლოგი იყო, აპირებდა კოლუმბიის ეროვნული უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის მონახულებას. მათ ასევე ახლდა გლორიას ქმარი. გზად თანამგზავრებს ძლიერმა წვიმა მოუსწრო. გლორიამ ქოლგა გახსნა და მასთან ერთად მიდიოდა თავის ძმისშვილთან ერთად. მისი ქმარი წვიმას თავს აფარებდა უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის კედელთან სიარულით. იმ მომენტში ჩემს მიშვილთან ერთად ჩვენ გავდიოდით ხეივანში, სადაც ძველი ხეები იზრდებოდა. წინ დიდი გუბე იყო. როდესაც ვცდილობდით ამ დაბრკოლების შემოვლას, ჩვენ დაგვეცამე ხი. ჩემი ძმისშვილის სიცოცხლე იმავე წამს შეწყდა, ყვება გლორია პოლო. თავად გლორია კლინიკური სიკვდილის მდგომარეობაში იმყოფებოდა. იგი იხსენებდა, რომ იმ მომენტში მას მშვენიერი სინათლე აკრავდა, რომელიც თავისი სიკაშკაშით მზეს არ ჩამოუვარდებოდა. ამ სინათლის შიგნით აღმოჩენისას გლორიამ გაიგო, რომ მოკვდა. ამ სინათლეში მან შეხვდა თავის გარდაცვლილ ნათესავებს, მშობლებს, ბებია-ბაბუებს. განსაკუთრებით გასაკვირი გლორია პოლოსთვის იყო მისი დიდი ბებიის შეხვედრა. საქმე ის არის, რომ გლორიას სჯეროდა სულების რეინკარნაციის. ერთხელ მან გაიცნო ადამიანი, რომელიც ამტკიცებდა, რომ მას შეეძლო სხვა სამყაროსთან დაკავშირება. ამ ადამიანმა გლორიას შეატყობინა, რომ მისი დიდი ბებია რეინკარნირებული იყო და მალე მათ ბედი ეწერათ მიწიერ ცხოვრებაში შეხვედრა. მებრმად მჯეროდა სულების რეინკარნაციის. ყოველთვის, როცა ახალ ადამიანებს ვეცნობოდი, თითოეულ მათგანში ვცდილობდი ჩემი რეინკარნირებული დიდი ბებიის ამოცნობას. ახლა კი, ამ თეთრ შუბში ყოფნისას, მე მივხვდი, თუ როგორ ვცდებოდი. სხვა გარდაცვლილ ნათესავებთან ერთად ჩემი დიდი ბებია მოვიდა ჩემს შესახვედრად. მათ შორის მე დავინახე ჩემი ძმისშვილიც, რომელსაც მე ხი დაეცა. ჩემთან ერთად ის მშვენიერ ბაღში აღმოჩნდა. იქ ხეები იზრდებოდა, რომელთა ტოტებიც ერთმანეთში იყო გადახლართული და ჭიშკარს ქმნიდა. მე მინდოდა გავყოლოდი ჩემს მიშვილს, მაგრამ რაღაც ძალამაკავებდა, იხსენებს გლორია პოლო. ამ მომენტში გლორიას ქმრის ხმა მოესმა. ის ევედრებოდა თავის მეუღლეს, არ დანებებულიყო, რადგან ის სჭირდებოდა თავის შვილებს. ბაღი გარდაცვლილი ნათესავებით გაქრა და გლორია აღმოჩნდა თავის სხეულთან, რომელსაც ყველა მხრიდან ექიმები ეხვივნენ. მალე გლორიამ იგრძნო, რომ მისი სხეული მასში ითრევდა. მას ისეთი შეგრძნება ჰქონდა, რომ ცდილობდა ბავშვის ტანსაცმლის ჩაცმას, რომელიც მავთულისგან იყო დამზადებული. ეს გლორიას ძლიერ ფიზიკურ ტანჯვას აყენებდა. მან გაიგო, როგორ გამოაცხადა ერთ-ერთმა ექიმმა შვებით, რომ ის გონს მოვიდა. ყველაზე აუტანელ ტკივილს ჩემი ამავებამ აყენებდა. მე ვიყავი ქალი, რომელმაც წარმატებას მიაღწია პროფესიაში და ამავე დროს ვიყავი სილამაზის მონა. ყოველ დღე 4 საათი მჭირდებოდა აერობიკისთვის, მასაჟისთვის და სხვა პროცედურებისთვის. ჩემი ყველაზე დიდი კერპი იყო ჩემი სხეულის სილამაზე. მე აღფრთოვანებული ვიყავი ჩემი ფიგურით და მიმაჩნდა, რომ მიმზიდველი ვიყავი. ახლა კი მე ეს ყველაფერი წამართვეს. ჩემი სხეული საშინელ მდგომარეობაში იყო. ექიმებმა გადამიყვანეს საავადმყოფოში და მაშინვე დაიწყეს ოპერაცია. ამ დროს მე მეორედ დავტოვე ჩემი სხეული. მე ვნერვიულობდი ჩემს სიცოცხლეზე, მაგრამ ყველაზე მეტად ვნერვიულობდი ჩემს სხეულზე, ყვებოდა გლორია პოლო. გარკვეული დრო გლორია პოლო შფოთვით აკვირდებოდა იმას, რაც საოპერაციოში ხდებოდა. ის ფიქრობდა იმაზე, შეძლებდა თუ არა სილამაზის დაბრუნებას თავისი ფეხებისთვის, რომლებიც ყველაზე მეტად დაზარალდა. მალე გლორიამ შენიშნა, რომ მის გვერდით კიდევ რამდენიმე ადამიანი იდგა. თავიდან მას ეგონა, რომ ეს ექიმები იყვნენ, მაგრამ როდესაც დააკვირდა მათ სახეებს, შიშისგან დაავიწყდა ყველაფერი, რაც მას მანამდე აწუხებდა. ამ არსებების სახეები საშინელი იყო, მათი თვალები კი სიძულვილით ანათებდნენ. მათ შემხედვარე მე მივხვდი, რომ ეს არსებები ჩემს წასაყვანად მოვიდნენ. ისინი ყოველ მხრიდან მეხვეოდნენ. მე ძალიან შემეშინდა. ვცდილობდი ჩემს სხეულში ჩავძვენილიყავი, მაგრამ ის არ მიშვებდა. ჩემი ერთადერთი ხსნა იყო საავადმყოფოს დერეფანში დამალვა, მაგრამ დერეფანში გავარდნილმა დავინახე, რომ რაღაც გვირაბში აღმოჩნდი, ამბობს გლორია პოლო. გვირაბში გლორია ქვევით ეშვებოდა.
თავიდან აქ საკმაოდ ნათელი იყო, მაგრამ რაც უფრო დაბლა ეშვებოდა გლორია, მით უფრო ნაკლები სინათლე იყო. ბოლოს მან ფეხქვეშ ბრტყელი ზედაპირი იგრძნო. ირგვლივ სიბნელე იყო, მაგრამ გლორიამ შეძლო დიდი ხვრელის დანახვა, საიდანაც არა ადამიანური სიცარიელე უბერავდა. ამ ხვრელში ყურებისას გლორია ხვდებოდა, რომ თუ ჩავარდებოდა, მისი სული დაიღუპებოდა. როდესაც ის ამ უფსკრულთან იდგა, მის წინ მისი ცხოვრების წიგნი გადაიშალა. მასში ყურებისას გლორიამ გაიგო, რომ არასოდეს არავინ უყვარდა და თვალთმაქცი ადამიანი იყო. მაგალითად, თავის კოლეგაზე ახალი კაბის დანახვისას ის იღიმებოდა და ეუბნებოდა, როგორ უხდებოდა მას, და იმავე ცუდას გლორია ფიქრობდა თავისთვის. რა საშინელი ხარ ამ კაბაში, თავს დედოფლად თვლი მასში. როდესაც მე ვხედავდი სხვის მწუხარებას, ვამბობდი, რომ ვუ თანაგრძნობდი ადამიანებს, სინამდვილეში კი ჩემში არ იყო თანაგრძნობის არც ერთი წვეთი. ჩემი ცხოვრების წიგნის დათვალიერებისას მე ვაკვირდებოდი, როგორ კვდებოდა ჩემი სული თანდათანობით ჩემში და როგორ იზრდებოდა ბოროტება ადამიანების მიმართ. მალე ჩემი ცხოვრების წიგნი დაიხურა და მე ვიგრძენი, როგორ ჩამოდიოდა ჩემი გარდაცვლილი დედის ცრემლები ჩემს სახეზე. ბრცხვენოდა, მე ვხვდებოდი, რომ მეც ვერასდროს ვნახავდი დედა ჩემს, ყვება გლორია პოლო. დედის თვალებში ყურებისას გლორია ნელ-ნელა დაიწყო სიბნელეში ჩაძირვა. ის გრძნობდა, რომ ეს სიბნელე სავსე იყო ტანჯვითა და საშინელებით. ის ხედავდა აქ სხვადასხვა არსებებს, რომლებიც აშინებდნენ მას თავისი გარეგნობით. სიბნელე წვავდა გლორიას, მას ეჩვენებოდა, რომ შიშის განგონებას კარგავდა. გლორია ამბობდა, რომ დაბლა ჩასვლისას მან გააცნობიერა, რომ ეშმაკი ნამდვილად არსებობდა. ჩემს ქვემოთ იყო ის სავსე შიშით, შემზარავი, უსასრულო უფსკრული. მე ვიყავი ჩამოკიდებული, როგორც ჯვარცმული და მხარს მიჭერდნენ, როდესაც ასე ჩამოკიდებულარ უფსკრულზე. მკრთალი სინათლე, რომელიც ჯერ კიდევ ანათებდა ჩემს სულში, გააფთრა არსებები, რომლებიც სიბნელეში ცხოვრობდნენ. ისინი ჩემზე დაესივნენ, ცდილობდნენ წაერთმიათ ჩემთვის სინათლის ნარჩენები, ყვება გლორია პოლო. გლორია იხსენებს, რომ უფსკრულზე ჩამოკიდებულ მამან დაიწყო ყვირილი, ღმერთს პატიებას სთხოვდა და უკან დაბრუნებას. გლორია ყვიროდა, რომ ის შეცდომით აღმოჩნდა აქ, რადგან კათოლიკე იყო და ბევრჯერ იყო ეკლესიაში, მაგრამ მას მაშინვე მოუწია გაჩუმება. გლორიამ გააცნობიერა, რომ თავის რწმენაზე მაღლა ისაყენებდა ვარსკვლავების მიხედვით წინასწარმეტყველების რწმენას. მას სჯეროდა, რომ მერკური გავლენას ახდენდა მის ცხოვრებაზე უფრო მეტად, ვიდრე ვინმეს შეეძლო ეფიქრა. ამაზე ფიქრისას გლორიამ გაიგო, რომ მას არ ჰქონდა უფლება რაიმეზე ეთხოვა. მიუხედავად ამისა, რაღაც ძალა მამოიყვანა იგი ორმოდან. ვიღაც ის ხმამ უთხრა გლორიას, რომ მას მეორე შანსი ექნებოდა. ამ ხმამ მითხრა, რომ მე გადავრჩებოდი არა ჩემი ახლობლების ლოცვების წყალობით, არამედ იმ ადამიანების ლოცვების წყალობით, რომლებსაც მე არც კი ვიცნობდი. ხოლო ის შემთხვევა, რომელიც მე გადამხდა, გაზეთებში დაწერეს. ხალხი ჩემთვის ლოცულობდა. ამის გაგების შემდეგ მე დავინახე სიბნელეში ბევრი პატარა შუქი. ეს იყო იმ ადამიანების კულები, რომლებსაც გულწრფელად სურდათ ჩემი გამოჯანმრთელება. მე დავინახე ღარიბი გლეხი, რომელიც ჩემთვის ლოცულობდა და ამბობდა: უფალო, თუ შენ გადაარჩენ ამ ქალს, მაშინ მე წავალ პილიგრიმობაზე. მე შეძრული ვიყავი იმით, რომ ადამიანი, რომელსაც უწევს შიმშილი, ითხოვს იმის გადარჩენას, ვინც არც კი იცის. ამის შემდეგ მე დამაბრუნეს ჩემს სხეულში. ექიმები, რომლებიც რამდენიმე დღის განმავლობაში იბრძოდნენ ჩემთვის, ამბობდნენ, რომ ჩემი სიცოცხლეში დაბრუნება შეუძლებელი იყო, ასრულებს თავის ისტორიას გლორია პოლო. მე მახსოვს, ვინ აღმოჩნდა სრულ სიბნელეში, ექიმი ათეისტის გიორგი როდონაიას მონათხრობი, რომელმაც ცხოვრების მეორე მხარეს იმოგზაურა. როგორც ბევრი საბჭოთა ექიმი, მეც ათეისტი ვიყავი. მე ვმუშაობდი ნევროპათოლოგად და ვეწეოდი სამეცნიერო მუშაობას ერთ-ერთ მოსკოვის ინსტიტუტში. მაგრამ ერთ დღეს ჩემი ცხოვრება მთლიანად შეიცვალა. 1976 წელს მე მანქანის ქვეშ მოუყევი და განვიცადე კლინიკური სიკვდილი. სიცოცხლეში დაბრუნების შემდეგ მე დავტოვე საექიმო საქმიანობა და თავი მიუძღვენი სასულიერო მუშაობას, ასე ყვებოდა თავისი ცხოვრების შემობრუნებაზე გიორგი როდონაია. გიორგის ჰქონდა კლინიკური სიკვდილის ერთ-ერთი ყველაზე ხანგრძლივი შემთხვევა. როდონაიას კოლეგებმა მისი სიკვდილი დააფიქსირეს მას შემდეგ, რაც ის მანქანამ გაიტანა. გარდაცვლილი გადაიყვანეს მორგში. მან აქ ორ დღეზე მეტი გაატარა და ამის შემდეგ იგი სიცოცხლეს დაუბრუნდა. პირველი, რაც გიორგი როდონაიას შეეძლო გაეხსენებინა თავისი კლინიკური სიკვდილის გამოცდილებიდან, ეს იყო ის, როგორ აღმოჩნდა ექიმების წრეში. თავისი კოლეგების საუბრიდან მან გაიგო, რომ ისინი საუბრობდნენ რაღაც სხვა ადამიანის სიკვდილზე. მალე გიორგი როდონაიამ შენიშნა ისიც, ვისაც ექიმები საუბრობდნენ. მან დაინახა ახალგაზრდა მამაკაცი საკაცეზე. გიორგი როდონაია მას თავიდან ცნობის მოყვარეობით აკვირდებოდა, მაგრამ შემდეგ ეს ცნობის მოყვარეობა საშინელებამ შეცვალა. გიორგი როდონაიამ გააცნობიერა, რომ საკაცეზე მისი სხეული იწვა. ერთ წამში მივხვდი ჩემი მდგომარეობის მთელ საშინელებას. ეს კიდე უფრო საშინელი გახდა, როდესაც გამახსენდა ჩემი ცოლი და ჩემი პატარა შვილები. ამ აზრთან ერთად დავინახე ჩემი მოწყენილი ცოლი და ორი ვაჟი.
ისინი ჯერ კიდევ ძალიან პატარები იყვნენ იმის გასაგებად, თუ რა მოხდა გიორგი როდონაიას შემდეგ ესტუმრა თავის მეზობელს, რომელთანაც მეგობრობდა გიორგის გარდაცვალებამდე რამდენიმე დღით ადრე. ამ ოჯახში მან დაინახა მშობლები, რომლებიც ძალიან ნაწყენები იყვნენ. ამან გიორგი მიიყვანა იმ აზრამდე, რომ ისინი მის სიკვდილს გლოვობდნენ. თუმცა მალე მიხვდა, რომ მისი მეგობრები შვილის საქციელით იყვნენ დამწუხრებულნი, რომელიც მუდმივად ტიროდა. მშობლებმა ახალშობილი ექიმებთან მიიყვანეს. ბავშვის გამოკვლევის შემდეგ ისინი სახლში გაგზავნეს, მშობლებს არ წმუნებდნენ, რომ არ არსებობდა შეშფოთების მიზეზი და რომ ბავშვი მალე დაწყნარდებოდა. უსხეულო მდგომარეობაში ყოფნისას გიორგიმ აღმოაჩინა, რომ მას შეეძლო ამ ბავშვის გაგება და მასთან საუბარიც კი. ეს გასაოცარი იყო. მე არ შემეძლო მშობლებთან ჩემს მეგობრებთან საუბარი, მაგრამ შემეძლო საუბარი პატარა ბიჭთან, რომელიც ახლახან დაიბადა. მე ვკითხე მას, რა მოხდა. არც ერთი სიტყვა არ იყო ნათქვამი, მაგრამ პასუხი ჩემს კითხვაზე მივიღე. ფიქრობ, ეს ტელეპათიურად მოხდა. მე გავიგე, რომ ბიჭს ხელი სტკიოდა და როდესაც ეს გავიგე, რაღაც ახალი ხედვით დავინახე, რომ მისი ხელისწვალი მოტეხილი იყო, იხსენებდა გიორგი როდონაია. რაღაც უნდა გაეკეთებინა. გიორგის სურდა ბავშვის დახმარება, მაგრამ როგორ? იმაზე ფიქრის გარეშე, რომ ის უხილავი იყო ცოცხალთა სამყაროსთვის, გიორგიმ გადაწყვიტა საავადმყოფოში დაბრუნება, რათა ექიმებისთვის ეცნობებინა, თუ რა დაემართა ბავშვს. მაგრამ ამ მომენტში მის გარშემო სინათლე ჩაქრა. გიორგის მოეჩვენა, რომ ჩაეძინა, მაგრამ ეს ძილი დიდხანს არ გაგრძელებულა. გავიძების შემდეგ მახსოვს, რომ სრულ სიბნელეში აღმოჩნდი. მე ისევ ვერ უგრძნობდი ჩემს სხეულს და არანაირ ფიზიკურ ტკივილს არ უგრძნობდი, მაგრამ მაინც მესმოდა, რომ ეს მე ვიყავი და რომ ჩემს გარშემო აბსოლუტური სიბნელე იყო. ეს სიბნელე ყველა მხრიდან მერტკმეოდა. თავში მხოლოდ ერთი აზრი მიტრიალებდა, როგორ შეიძლება ვიყო, როცა არ ვარსებობ, ამბობდა გიორგი როდონაია. მე არ ვიყავი მზად ამისთვის. მე ჯერ კიდევ ვარსებობდი, მაგრამ არ ვიცოდი სად ვიყავი. თანდათანობით ხელში ავიყვანე თავი და დავიწყე ფიქრი იმაზე, თუ რა მოხდა და რა ხდებოდა, მაგრამ არაფერი სასიამოვნო ან დამამშვიდებელი არ მომდიოდა თავში. რატომ აღმოჩნდი სიბნელეში? რა უნდა გავაკეთო? რისთვის? შემდეგ გამახსენდა დეკარტის ცნობილი გამოთქმა: მე ვფიქრობ, მაშასა და მე ვარსებობ და ამან უზარმაზარი დაძაბულობის მოხსნაში დამეხმარა. მივხვდი, რომ ისევ ცოცხალი ვიყავი, თუმცა აშკარად სრულიად სხვა განზომილებაში. შემდეგ ვიფიქრე, თუ ვარსებობ, რატომ არ უნდა ვიფიქრო პოზიტიურად? მე ვარ გიორგი და ვარ სიბნელეში, მაგრამ ვიცი, რომ ვარსებო. ისევ ჩემთან ვარ, რაც იმას ნიშნავს, რომ არ უნდა დავნებდე, ყვებოდა გიორგი როდონაია. თავის ახალ მდგომარეობაზე ფიქრისას გიორგი ფიქრობდა იმაზე, თუ რით შეიძლებოდა სიბნელის დაძლევა. მას ეჩვენებოდა, რომ ყველაფერი დაავიწყდა, რაც მიწაზე იცოდა. გამონათებასავით მოუვიდა აზრი იმის შესახებ, რომ სიბნელის გარდა არსებობს სინათლეც. სინათლეზე ფიქრისას გიორგი როდონაიამ შენიშნა, რომ მის გარშემო სიბნელე იფანტებოდა. მალე მის გარშემო ყველგან გამაოგნებელი თეთრი სინათლე იყო. ის ისეთი კაშკაშა იყო, რომ გიორგი მიგი ფოტოაპარატის უწყვეტ ციმციმს შეადარა. ის იხსენებდა, რომ თავიდან ამ სინათლის ყურება მტკივნეული იყო, მაგრამ მალე გიორგი მიეჩვია მას. მან იგრძნო, რომ სინათლიდან დამამშვიდებელი სითბო და სიმყუდროვე მოდიოდა. სინათლესთან შეგუების შემდეგ დავიწყე ირგვლივ ყურება და მხოლოდ ამის შემდეგ შევნიშნე, რომ ჩემს გარშემო მთელი სივრცე შედგებოდა უმცირესი ნაწილაკებისგან, რომლებსაც ჩვენ მოლეკულებსა და ატომებს ვუწოდებთ. თავიდან მეჩვენებოდა, რომ ამ ნაწილაკების მოძრაობაში არანაირი წესრიგი არ იყო, მაგრამ შემდეგ დავინახე, რომ ეს ქაოსი თავისი სიმეტრიულობით ლამაზი იყო, ყვებოდა გიორგი როდონაია. გიორგი გაოგნებული იყო იმ სილამაზით, რომელიც მის წინაშე გადაიშალა. ის ამბობდა, რომ იმ მომენტში მის თვალწინ წარმოდგა ყველა ცოცხალი არსების ყოვლისმომცველი ფორმა. ამ სილამაზით აღფრთოვანებულმა გიორგი როდონაიამ იგრძნო, რომ მისი მდგომარეობის გამო შეშფოთება გაქრა. მან შეწყვიტა ნერვიულობა თავისი სხეულის გამოც. ის მხოლოდ მისი შეზღუდვა იყო და ახლა მას ის აღარ სჭირდებოდა. მას ეჩვენებოდა, რომ ამ ადგილას დრო არ არსებობდა. გიორგი როდონაიას გაახსენდა მთელი თავისი ცხოვრება, რომელიც მის წინაშე წარმოდგა მთლიანად, დასაწყისიდან ბოლომდე. ის თავს გრძნობდა როგორც მაყურებლად, ასევე ამ ცხოვრების მონაწილედაც. ამ ხილვას ის ჰოლოგრამას ადარებდა, რომელშიც ერთდროულად იყო ყველაფერი, გიორგის დაბადებიდან მოსკოვის ინსტიტუტში მუშაობამდე. ამ ჰოლოგრამაზე მე ვხედავდი ჩემს ცხოვრებას დასაწყისიდან ბოლომდე. იქ ვიყავი მე. ეს იყო ჩემი ცხოვრება. არანაირი ემოცია არ გამჩენია წარმატებების, შეცდომების ან მიღწევების გამო. მხოლოდ ვგრძნობდი, რომ ეს ჩემი ცხოვრება იყო და მე კმაყოფილი ვიყავი მისით. მთელი ამ დროის განმავლობაში სინათლე მშვიდობას მანიჭებდა. მე ბედნიერი ვიყავი მასში, ყოფნით და მივხვდი, რას ნიშნავდა ეს სინათლე. ადამიანის ცხოვრების ყველა ფიზიკური წესი არაფერია ამ საყოველთაო რეალობასთან შედარებით. მე ასევე მივხვდი, რომ შავი ხვრელი მხოლოდ იმ უსასრულობის მეორე ნაწილია, რომელიც სინათლეა. მივხვდი, რომ სიცოცხლე ყველგან არის, ის უსასრულოა.
ყველაფერი ურთიერთდა კავშირებულია და ყველაფერი ერთიანია, ყვებოდა გიორგი როდონაია. სანამ გიორგი ამ შეგრძნებებით იყო დაკავებული, მოსკოვში მისი სხეული გაკვეთაზე გადაიყვანეს. ექიმმა, რომელიც ამით უნდა ყოფილიყო დაკავებული, შენიშნა, რომ გარდაცვლილის თვალების სინათლეზე რეაგირებდა. გიორგი როდონაია სასწრაფო დახმარების განყოფილებაში გადაიყვანეს. იმ მომენტში, როდესაც ექიმები მას სიცოცხლეს უბრუნებდნენ, გიორგი მიგრძნო, თითქოს რაღაც ძალამ ჩაავლო ხელი და ქვევით უბიძგა. სიცოცხლეში დაბრუნების შემდეგ გიორგი მცოლსა და ახლო მეგობრებს უამბო, თუ რა გადაიტანა, სანამ მკვდარი იყო. არავის სჯეროდა მისი, მაგრამ როდესაც მეზობლის ბავშვის დიაგნოზი დადასტურდა, გიორგის ნათესავები და მეგობრები ნაკლებად სკეპტიკურად განეცხდნენ. გიორგი როდონაიამ ცხრათვე გაატარა საავადმყოფოში, ჯანმრთელობა აღიდგინა და მართლმადიდებელი მღვდელი გახდა. მე შევძელი სრულად გამოჯანმრთელება, მაგრამ მივხვდი, რომ ახლა ჩემი ცხოვრება აღარ იქნებოდა ისეთი, როგორიც ადრე იყო. ყველაფერი, რაც მინდოდა, სიბრძნის სწავლა იყო. მივხვდი, რომ ჩვენი ცხოვრების ერთადერთი მიზანი სიყვარულია. უნდა გიყვარდეს ბუნება, გიყვარდეს ადამიანები, გიყვარდეს თვითქმნილება. მაგრამ ბევრისთვის ეს საკმარისი არ არის. იმის ცოდნით, რომ მე კლინიკური სიკვდილი გადავიტანე, ხალხი ჩემთან მოდიოდა პასუხისთვის, თუ რა ელოდა სიკვდილის შემდეგ. ისინი ფიქრობდნენ, რომ მე ვიცოდი პასუხი, მაგრამ მე ის არ მაქვს. ვერავინ იტყვის დარწმუნებით, რომ იცის ცხოვრების დიდი ჭეშმარიტებები, სანამ არ შეუერთდება მარადისობას. მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ უნდა შევწყვიტოთ პასუხის ძებნა კითხვაზე, თუ რა გველოდება ამ მარადისობაში ცხოვრების დასრულების შემდეგ, თვლიდა გიორგი როდონაია. დაწერეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ ამ სიტყვებზე და გჯერათ, თუ არა სიცოცხლის სიკვდილის შემდეგ. არ დაგავიწყდეთ ლაიქის დასმა და გამოიწეროთ არხი, რომ არაფერი გამოგრჩეთ. ყველა სიკეთე და ბედნიერება.